მოგესალმებით. ვაგრძელებთ საუბარს არაცნობიერის შესახებ, არაცნობიერის ფსიქოლოგიის შესახებ. და აი ამ მეათე ლექციაში ჩვენ კონკრეტულად შევეხებით, გავაგრძელებთ რა ესე ვთქვა, შინაარსობრივად ჩვენს მონათხრობს ეგრეთ წოდებულ პირველად და მეორად ავტომატიზმებს. არაცნობიერ ესე ვთქვათ, ავტომატიზმებში ჩვეულებრივ ის აქტები იგულისხმება, რომლებიც თავისთავად ცნობიერების მონაწილეობის გარეშე მიმდინარეობენ. როგორც ყოველგვარი მოქმედება თუ ოპერაცია, ისინი შეიძლება იყვნენ როგორც გონებრივი, კოგნიტური პროცესებთან დაკავშირებული, ასევე პრაქტიკული ხასიათისა. ავტომატურ პროცესთა ანალიზი ასევე მათ ორმაგ წარმომავლობაზე მიგვითითებს. ანუ პირველი, ზოგიერთი მათგანი არასდროს ცნობიერდება, ზოგს კი აცნობიერ, ზოგი კი თავის მხრივ გახდა არაცნობიერი მას შემდეგ, რაც ცნობიერება გაიარა. პირველ შემთხვევაში საქმე გვაქვს პირველად ავტომატიზმებთან, ეგრეთ წოდებულთან, რომელთაც ავტომატური მოქმედებები ეწოდებათ. ხოლო მეორე შემთხვევაში მეორად ავტომატიზმებთან, რომლებიც ავტომატიზირებული მოქმედებების, ანუ ჩვევების სახით ვლინდება ჩვენს ყოველდღიურ საქმიანობაში. თითოეულ ჩვენთაგანს ალბათ ხშირად უხმარია ეს ტერმინი, რომ ავტომატურად გავაკეთე, ავტომატურად მიმოქმედე და ასე შემდეგ. აი ეს ავტომატური მოქმედებათა ჯგუფი ერთიანდება თანდაყოლილი, ამ ჯგუფში ერთიანდება თანდაყოლილი ან ისეთი აქტები, რომელთა ფორმირება ძალიან ადრეულ ასაკში ხდება, დაბადებიდან პირველი წლის განმავლობაში. ამგვარი ავტომატიზმებია მაგალითად ეგრეთ წოდებული თავდაცვითი რეფლექსები, თვალისხამხავი, ასევე წოვის, ტაცებისა და სხვა მსგავსი რეფლექსები. ეს ისეთი აქტებია, რომელთა ცნობიერი კონტროლი ან შეუძლებელია, ან ძალიან გაძნელებულია. რაც შეეხება ავტომატიზირებულ მოქმედებების, ანუ ჩვევათა ჯგუფი, განსაკუთრებით მრავალფეროვანია. ჩვევის ფორმირების წყალობით ორმაგი ეფექტი მიიღწევა. პირველი, ეს გახლავთ მოქმედების სწრაფად და ზუსტად შესრულება, რაც ძალიან ბევრ დროს ანთავისუფლებს ჩვენთვის, და მეორე, ცნობიერების განტვირთვა, რომელიც უფრო რთული მოქმედებისაკენ შეიძლება წარიმართოს. ანუ ცნობიერების განთავისუფლებაც ხდება, გამონთავისუფლება. ამ პროცესს ყველა ადამიანის ცხოვრებაში ფუნდამენტური, ძალიან მნიშვნელოვანი ადგილი აქვს. სწორედ ის უდევს მაგალითად საფუძვლას ჩვენ გაწაფულობას, ცოდნას და უნარიანობას, რასაც ვეძახით. განვიხილოთ ვთქვათ რამდენიმე ძალიან მარტივი მაგალითი. თავის დროზე, როდესაც ალბათ სიარული ვისწავლეთ, ძალიან გარკვეულ ძალისხმევას ხარჯავდით ამაში, სწავლობდით როგორ გადაგვდგა ჯერ პირველი ფეხი, მერე მეორე, შემდეგ ამას შემდეგი ნაბიჯი მოყოლოდა. აი ეს ყველაფერი იწყება ელემენტარული აქტების შეთვისებით. ჯერ საჭიროა ვთქვათ წონასწორობის დაცვა, შემდეგ განსაზღვრა რომელ ფეხს რომელი უნდა მოყვეს და ასე შემდეგ. შემდეგ უკვე ყველაფერი ეს მხოლოდ გამოიყენება იმისათვის, რომ ადამიანმა ჩვევის დონეზე განახორციელოს ეს ყოველდღიური აქტივობა, რასაც ფეხით სიარული ქვია. ან ამის ძალიან კარგი და ზუსტი მაგალითია იმას, როგორ სწავლობს ადამიანი ფორტეპიანოზე დაკვრა. აქაც ყველაფერი ელემენტარული აქტების შეთვისებით იწყება, ჯერ ადამიანი სწავლობს სწორად დაჯდომას ინსტრუმენტთან, ფეხების და ხელების სწორად მოთავსებას კლავიატურაზე, პედლებზე, თითების განლაგების დასწავლას, შემდეგ ცალკე მუშავდება თითების მოძრაობა, ცალკე ერთი ხელის პარტია, მეორე ხელის პარტია. ყველაფერი ეს მხოლოდ საფუძველია გამომსახველობითი დაკვრის სწავლისათვის. ამგვარად ადამიანი იძენს, ოსტატდება მარტივი მოძრაობებიდან რთულზე გადასვლის გზით, სადაც
რასაც უფრო სწორად განაპირობებს უკვე დაუფლებული მოქმედებების არაცნობიერ დონეზე გადატანა. როდესაც აი ესეთ ფაქტებზე ვსაუბრობ და კონკრეტულად იმაზე, რომ ცნობიერი კონტროლის მოქმედების, აი ამ კონტროლისგან მოქმედების განთავისუფლების შესახებ ვსაუბრობთ, არ უნდა ვიფიქროთ, რომ ეს აბსოლუტური განთავისუფლებაა და ადამიანმა საერთოდ არ იცის, რას აკეთებს. ცნობიერების ველს ხომ აქვს თავის ფოკუსი, პერიფერია და საზღვარი, რომლის მიღმაც უკვე, რომლის შემდეგაც იწყება არაცნობიერი სფერო. ცნობიერების ეს არაერთგვაროვანი სურათი მიესადაგება სწორედ რთული მოქმედებების იერარქიულ სისტემას. ცნობიერების, ანუ ყურადღების ფოკუსში, მისი კონტროლის ქვეშ აღმოჩნდებიან სისტემის ყველაზე მაღალი საფეხურები, ანუ მოქმედების ყველაზე გვიანდელი და რთული ამავდროულად კომპონენტები. ასევე უნდა აღინიშნოს, რომ მოქმედების სხვადასხვა კომპონენტების ცნობიერებასთან მიმართება არასტაბილურია მნიშვნელოვნად. ცნობიერების ველში შინაარსები მუდმივად იცვლება. მასში მოქმედების აქტების, ასე ვთქვათ, იერარქიული სისტემის ხან ერთი, ხან მეორე ფენაა წარმოდგენილი. დასწავლილი, ასე ვთქვათ, კომპონენტების გადანაცვლება ცნობიერების საზღვრების მიღმა არაცნობიერ სფეროში სწორედ აი ამ ცვლილებების პერიოდში ხორციელდება. ერთი მიმართულებით მოძრაობაა პრინციპში ეს. საწინააღმდეგო მიმართულებით მოძრაობა კი ჩვევის ამა თუ იმ კომპონენტის ცნობიერებაში დაბრუნებას გულისხმობს. ჩვეულებრივ ეს ხდება გარკვეული სირთულეების წარმოშობისას, შეცდომების დაღლილობის შემთხვევაში, ან ემოციური დაძაბულობის დროს, ან რაიმე მექანიკური შეფერხების დროს. მაგალითად, სრულებით, ესე ვთქვათ, მექანიკურად ვასრულებ, შეიძლება რაიმე ნაწარმოების დაკვრას ინსტრუმენტზე, მაგრამ საკმარისია, რომ ყურში რაღაც შეცდომა მოხვდეს, ან მექანიკურად ხელი სხვა კლავიშისაკენ გაიქცეს, შეცდომა მოგვივიდეს, რომ იმ წუთას დაუბრუნდებით საპირისპირო მიმართულების წავალ და აქ ჩვენი ცნობიერება აბსოლუტურად ჩაერთვება და ვნახავთ, რაში იყო საქმე, რამ გამოიწვია ეს დაბრკოლება ჩვენს ამ საქმიანობაში. ჩვევის კომპონენტების გაცნობიერების შესაძლებლობა საკმაოდ მნიშვნელოვანია. იგი გარკვეულად უზრუნველყოფს ჩვევის გარკვეულ მოქნილობას მისი სრულყოფისა და შეცვლის შესაძლებლობასაც ამავდროულად. თუმცა აქ არსებობს გარკვეული შეზღუდვები. ბევრი ოპერაციის გაცნობიერება უბრალოდ ვერ ხერხდება, როგორც ეს კოგნიტური არაცნობიერის ანალიზის დროს ვნახეთ. ეს ეხება როგორც გონებრივ, ასევე სენსომოტორულ მოქმედებებსაც. ყველას შეუმჩნევია, რომ ზოგიერთ ავტომატიზირებულ მოქმედებაში ცნობიერების ჩართვისას მოქმედება უბრალოდ იშლება. და მაინც იქ, სადაც ეს შესაძლებელია, ცნობიერების კონტროლი მაინც აუცილებელი მომენტია. მართალია, ჩვენ უფრო ხშირად, ესე ვთქვათ, ავტომატიზირებულ, ეს ჩვევაში გადასულ ქცევებს აბსოლუტურად არაცნობიერად ვანხორციელებთ, აი ამ ავტომატიზმებს, რაც საკმაოდ მოსახერხებელიც არის და ეფექტურიც, როგორც გითხარით, როც არის გამონთავისუფლებული და ჩვენი ცნობიერი ფსიქიკაც. მაგრამ ამ უამრავ შემთხვევაში, არსებობს უამრავი შემთხვევაში მოქმედების გონიერ მართვაზე გვიწევს ხოლმე გადასვლა. ავტომატიზმზე სრულმა მინდობამ ჩვევის ან ჩვეულების მსხვერპლად შეიძლება გვაქციოს. საბოლოო ჯამში ყველაფერი იმაზეა დამოკიდებული, თუ როგორია ჩვენი ქცევითი ამოცანა. ზოგიერთი ამოცანის ბუნება მოითხოვს, რომ ცნობიერი მოქმედებების მიყვეს ეს ქცევა. მათი გადაწყვეტისათვის აქტიური ცნობიერების რეჟიმი შეიძლება აუცილებელიც იყოს. არსებობს ამოცანები ამავდროულად
რომლებიც საჭიროებენ მხოლოდ გარკვეულ რეგულირებას, რათა მოხდეს მოქმედებების, ესე ვთქვათ, კორექტირება დასახული მიზნის შესასრულებლად. მაგალითად, თუ ჩვენ მთლიანად მივენდობთ, ესე ვთქვათ, ჩვეულებას, შეიძლება ისე მოხდეს, რომ დავიწყოთ ერთი და იგივე ამბის მოყოლა, მაგალითად, რომელიც ჩვენ თვითონ ძალიან მოგწონს, სადაც ამის შესაძლებლობა მოგვეცემა. ეს ავარაუდოთ იმას გამოიწვევს, რომ ამ ამბის რამდენჯერმე და ათასჯერ მოყოლაც კი მოგვიწიოს და თავი მოვაბეზროთ აუდიტორიას. ასეთი უხერხულობის თავიდან ასაცილებლად ჩვენ უნდა შევსკუტოთ მეხსიერებიდან აი ეს ამ ამბის ჩვენთვის მოსაწონი ამბის ამოტანის ავტომატური რეჟიმი და ყურადღება მივაქციოთ იმას, თუ ბოლოს სად, ვისთან და რა სიტუაციაში მოუყევით ეს მოცემული ამბავი. ისე რომ ცნობიერების, ესე ვთქვათ, გააქტიურებაში გადაშიგდა ეს კორექცია, რომელზეც უკვე მოგახსენეთ, რა თქმა უნდა, ასეთი ქცევების ჩვეულებათა განხორციელების დროსაც საჭირო ხდება. ახლა შემდეგი თემა, რომელსაც მინდა შევეხო, გახლავთ ეგრეთ წოდებული არაცნობიერი დისპოზიციები. ყველა ფსიქიკურ პროცესს ცნობიერი იქნება, ეს თუ არაცნობიერი არ აქვს მნიშვნელობა, აქვს თავისი საფუძველი, ანუ დისპოზიცია. დისპოზიცია არის ინდივიდის მზაობა, უნარი, მიდრეკილება გამოავლინოს გარკვეული თავისებურებების მქონე ფსიქიკური აქტიობა. მაგალითად, ტემპერამენტი განსაზღვრავს ამა თუ იმ ადამიანისთვის დამახასიათებელი ემოციონალური სფეროს თავისებურებებს. ხასიათი, ამ პიროვნული თავისებები ადამიანის ქცევის შინაარს განსაზღვრავს, ინტელექტი გონებრივ შესაძლებლობებს. მთავარი აქ ის გახლავთ დისპოზიციებზე, იმიტომ ვსაუბრობთ ამ ლექციის ამ ნაწილში, რომ თავად დისპოზიცია, რომელიც განსაზღვრავს ცნობიერი ფსიქიკური პროცესის ხასიათს, აი ამ ყველაფერს რაც ჩამოვთვალე, ყოველთვის თვითონ არაცნობიერია. ადამიანს შეიძლება აბსოლუტურად რაციონალური წარმოდგენა ჰქონდეს თავისი ინტელექტუალური შესაძლებლობების, ტემპერამენტის ან სხვა უნარების შესახებ. გაზომოს ისინი ტესტებით თუ სხვა საშუალებებით და სხვა, მაგრამ საკუთრივ ინტელექტის ფსიქიკური ფაქტის სახით განცდა, როგორც ეს ხდება გრძნობების, წარმოდგენების ან მოთხოვნილებების შემთხვევაში, ადამიანს არ შეუძლია. ამით განსხვავდება ფსიქიკური პროცესი მის საფუძვლად მდებარე დისპოზიციისაგან. პირველი, ანუ ფსიქიკური პროცესი შეიძლება მიმდინარეობდეს ცნობიერად და არაცნობიერად, ხოლო მეორე, ანუ დისპოზიცია ყოველთვის არაცნობიერია. ის, რომ აღნიშნული დისპოზიციები ცნობიერების მიღმა არსებული მოვლენები გახლავთ, ეჩს არ იწვევს. სხვა საკითხია, მიეკუთვნებიან თუ არა ისინი ფსიქიკის სფეროს საერთოდ. ის, რაც ცნობიერება არ არის და მის საფუძველს წარმოადგენს, შეიძლება ფსიქოლოგიის, ესე ვთქვათ, მოვლენა კი არ იყოს ფსიქიკური, არამედ ფიზიოლოგიურიც იყოს. მაგრამ ფიზიოლოგიის არსებობის ფაქტი სულაც არ გამორიცხავს ფსიქიკური დისპოზიციების არსებობას და მათ არაცნობიერ ხასიათს. ისეთი დისპოზიციები, მაგალითად, როგორიც არის ხასიათი, პიროვნული თვისებები და ამდაგვარი სხვა, არ დაიყვანება მხოლოდ ფიზიოლოგიაზე. ისინი ფსიქიკური მოვლენებია და ფსიქოლოგიის მიერ შეისწავლება. ერთ დროს არსებობდა ისეთი თვალსაზრისი და ამას ძალიან ბევრი მიმდევარი ჰყავდა, რომ ეჭვი შექონდათ მათი ფსიქიკურობის შესახებ. ამას აკეთებდნენ იმ, ესე ვთქვათ, თვალსაზრისის მიმდევრები, ვინც ფსიქიკისა და ცნობიერების ცნებებს აიგივებდნენ, ცნობიერების გარეშე ფსიქიკის არსებობას არცნობდნენ და არაცნობიერის, ესე ვთქვათ, სამკვიდროდ თვლიდნენ ფიზიოლოგიურ პროცესებს და მხოლოდ ფიზიოლოგიური პროცესები შემოიფარგლებოდნენ. მაგრამ
ფსიქოლოგიის განვითარების შემდეგ ეს მოსაზრება სულ უფრო არაპოპულარული ხდებოდა, ვინაიდან აშკარად ეწინააღმდეგება იმ დამოუკიდებელ იმ ფაქტებს, რომელიც დადებულია თანამედროვე კვლევების შედეგად. აი ეს ზემოთ განხილული მოვლენების გარდა, რომელთა ახსნაც პრინციპში სრულყოფილი ახსნა არაცნობიერი ფსიქიკური რეალობის დაშვების გარეშე შეუძლებელია, საჭიროა ითქვას ასევე ცხოველების ფსიქიკის შესახებაც და აი ეს ფაქტი, ესე ვთქვათ, ცხოველების ფსიქიკა მოვიყვანოთ მაგალითად. იგულისხმება, რომ ცხოველებს არ აქვთ ცოდნა, ესე ვთქვათ, თავიანთი განცდების შესახებ და ცნობიერება როგორც საკუთარი ხედვის აქტი. ანუ ისინი არ ფლობენ ეგრეთ წოდებულ რეფლექსიის უნარს, ჩვენ ამ ტერმინზე ვისაუბრეთ წინა ლექციებში, მაგრამ ძნელია იმის მტკიცება, რომ მათ თვით განცდებიც არ გააჩნიათ. არსებობდა ესეთი უკიდურესი მექანიციზმი, რომელიც ამტკიცებდა, რომ ცხოველს მანქანასთან აიგივებდა და ამბობდა, რომ როდესაც ძაღლი ჭრილობის გამოც კმუტუნებს, არ ღირს ამაზე ყურადღების მიქცევა, რადგან ეს მხოლოდ რაღაცა ცუდად და როგორც მანქანაში ცუდად დაზეთილი ჭრილი, ისე მუშაობს მისი ჭრილობაო. არ არსებობს სერიოზული საფუძველი იმაში ეჭვის შესატანად თანამედროვე მეცნიერებაში, რომ ცხოველებს აქვთ აღქმის ხატები, წარმოდგენები, გრძნობები, მოთხოვნილებები, მოკლედ საკმაოდ მრავალფეროვანი განცდები ახასიათებთ. ამგვარად არის უამრავი ცოცხალი არსება, რომელთა ფსიქიკაც არაცნობიერია იმ გაგებით, რომ მათ აქვთ განცდა, მაგრამ არ აქვთ ცნობიერება. ეს ასე ვთქვათ, განცდადი არაცნობიერია, ასე უწოდებენ ამ მოვლენას. ადამიანების ფსიქიკური ცხოვრების დიდი ნაწილიც ასეთ არაცნობიერ დონეზე მიმდინარეობს. იმპულსური ქცევა, რომელიც დაუბრკოლებლად ხორციელდება და არ საჭიროებს ცნობიერ მართვას, კონტროლს, კორექციას, სწორედ ამგვარი არაცნობიერი აქტიობა. ამავე დროს უნდა ვთქვათ არაცნობიერი სხვა ფორმებზეც, როგორიც არის ჩვენ მიერ ზემოთხსენებული ისეთი მოტივაციური, კოგნიტური და სხვა სახის მოვლენები და მექანიზმები, რომლებიც სუბიექტის მიერ არ განიცდებიან, მაგრამ დროდადრო განცდად სახეს იღებენ და საჭიროებისამებრ შემოდიან ცნობიერების სფეროში. ასეთ არაცნობიერს ქვეცნობიერი, ანუ წინაცნობიერი შეიძლება ეწოდოს. და ბოლოს, დისპოზიციების სახით საქმე გვაქვს ისეთ არაცნობიერ ფსიქიკასთან, რომელიც არასდროს განიცდება და მაშასადამე არ ცნობიერდება. მას პირობითად შეიძლება სიღრმივი არაცნობიერი დავარქმა, სიღრმის არაცნობიერსაც უწოდებენ. თავის დროზე ზიგმუნდ ფროიდმა ადამიანის ფსიქიკა, ჩვენ ამაზე გვისაუბრია და აისბერგში ადარა, რომლის 9/10 არაცნობიერ ზღვაშია ჩაძირული. არაცნობიერში ფროიდი სწორედ განდევნილ სურვილებს, ლტოლვებს და გრძნობებს გულისხმობდა. ანალიზი მოწმობს იმასაც, რომ ამ არაცნობიერი სფეროს შემადგენლობა ბევრად უფრო მრავალფეროვანია, ვიდრე ცნობიერისა, და მაინც არაცნობიერი სინამდვილის შესახებ საყოველთაოდ გაზიარებული აზრი მეცნიერებას ჯერ კიდევ ბოლომდე არ მოეპოვება და ამაზე კამათი დავა და კვლევები კვლავ გრძელდება. ეს უპირველეს ყოვლისა იმით არის გამოწვეული, რომ არაცნობიერზე უშუალო დაკვირვება შეუძლებელია, ჩვენ ამაზეც გვისაუბრია. ეს ხდის ძალიან ხშირად
დავის ასე ვთქვათ, გამომწვევის სწორედ ეს ფაქტია. მის არსებობასა და რაგვარობაზე მხოლოდ ვარაუდების გამოთქმა შეიძლება იმ ფაქტობრივ მონაცემებზე დაყრდნობით, რომლებიც თავისთავად არაცნობიერს არ წარმოადგენენ და მხოლოდ მათი არაპირდაპირი გამოვლინებებია. და ჩვენ სწორედ აი ასეთი რამოდენიმე ფაქტი გაგაცანით, როდესაც არაცნობიერის, ესე ვთქვათ, მუშაობის, მისი როლის არაპირდაპირ გამოვლინებებს შევეხეთ.